საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. ჩვენი განსახილველი თემაა რომბი. განვიხილოთ პრაქტიკულ ამოცანებს, რომლებშიც გამოყენებული იქნება რომბის თვისებები. შეგახსენებთ თავდაპირველად, რომ რომბი წარმოადგენს პარალელოგრამს, რომლის ყველა გვერდი ტოლია. გავხსენოთ ის თვისებები, რომლებიც რომთან დაკავშირებით შევისწავლეთ. პირველი თვისება: რომბის დიაგონალები ურთიერთმართობულია. მეორე თვისება: რომბის დიაგონალები კუთხეების ბისექტრისებს წარმოადგენს. და მესამე თვისება: რომბის დიაგონალები რომბის სიმეტრიის ღერძებია. ამ თვისებების გამოყენებით შევეცადოთ პრაქტიკული ამოცანების გადაჭრა. პირველი ამოცანა: ABCD რომში ერთ-ერთი მახვილი კუთხე, კუთხია არის 60 გრადუსი. ხოლო ABD სამკუთხედის პერიმეტრია 38.4 სანტიმეტრი. უნდა ვიპოვოთ ABCD რომბის პერიმეტრი. განვიხილოთ სამკუთხედი ABD. რომში მოგეხსენებათ გვერდები ტოლია, ამის გამო AB და AD გვერდები ტოლია. კუთხეა არის 60 გრადუსი. რადგანაც სამკუთხედის კუთხეების ჯამი 180 გრადუსია და ტოლფერდა სამკუთხედში ფუძესთან მდებარე კუთხეები ტოლია, კუთხე ADB და კუთხე ABD ერთმანეთის ტოლია და ამოდროულად თითეული არის 60 გრადუსი. ამის გამო აღმოჩნდა, რომ ABD სამკუთხედი არის ტოლგვერდა, AB, BD და AD გვერდები ერთმანეთის ტოლია და რადგანაც სამკუთხედი ABD-ს პერიმეტრი არის 38.4 სანტიმეტრი, თითეული ეს გვერდი წარმოადგენს 38.4 გაყოფილი 3-ზე, რაც არის 12.8 სანტიმეტრის ტოლი. ანუ აღმოჩნდა, რომ რომბის გვერდის სიგრძეა 12.8 სანტიმეტრი. და რადგანაც რომს 4-ვე გვერდი ტოლი აქვს, შესაბამისად მისი პერიმეტრი ტოლი არის 12.8 გამრავლებული 4-ზე, რაც გვაძლევს 51.2 სანტიმეტრს. ანუ ABCD რომბის პერიმეტრია 51.2 სანტიმეტრი. განვიხილოთ მეორე ამოცანა, სადაც მოცემული გვაქვს ისევ ABCD რომბი და ცნობილია, რომ ერთ-ერთი დიაგონალი რომბის გვერდთან ადგენს 25 გრადუსიან კუთხეს. უნდა ვიპოვოთ რომბის კუთხეები. ცნობილია, რომ რომბის დიაგონალები კუთხეების ბისექტრისებს წარმოადგენს. ამის გამო თუ ABD კუთხე არის 25 გრადუსი, შესაბამისად CBD კუთხეც იქნება 25 გრადუსი, ანუ კუთხე B წარმოადგენს 2-ჯერ 25 გრადუსს, ანუ მისი გრადუსული ზომაა 50 გრადუსი. რადგანაც რომბი პარალელოგრამია და პარალელოგრამში მოპირდაპირე კუთხეები ტოლია, ეს თვისება, რა თქმა უნდა, რომსაც ახასიათებს, კუთხე B და კუთხე D არის 50 გრადუსი. ასევე ცნობილია, რომ რომში დიაგონალები ურთიერთმართობულია, ამიტომ კუთხე AOB არის 90 გრადუსი და სამკუთხედი AOB-დან კუთხე BAO ტოლი იქნება 65 გრადუსის. AC დიაგონალიც აკუთხის ბისექტრისაა, რის გამოც კუთხე A არის 65 გამრავლებული 2-ზე, რაც არის 120 გრადუსის ტოლი და კუთხე A და კუთხე C შესაბამისად აღმოჩნდნენ 120 გრადუსის კონენი. ანუ ABCD რომში კუთხე B და კუთხე D არის ამ შემთხვევაში 50 გრადუსი, ხოლო კუთხე A და კუთხე C-ს გრადუსული ზომაა 120 გრადუსი. მოგრძელებთ ამოცანების განხილვას. ამჯერად მოცემული არის ABCD რომბი, რომლის პერიმეტრია 68 სანტიმეტრი, ხოლო ერთ-ერთი დიაგონალი AC არის 30 სანტიმეტრი. უნდა ვიპოვოთ მეორე დიაგონალის სიგრძე. ვიცით, რომ რომში ყველა გვერდი ტოლია, ამიტომ AB, BC, CD და AD გვერდები ერთმანეთის ტოლია და თითეული მათგანი არის 68 გაყოფილი 4-ზე, რაც გვაძლევს 17 სანტიმეტრს. ამასთანავე ცნობილია, რომ დიაგონალები გადაკვეთის წერტილით შუაზე იყოფიან, რის გამოც AO უდრის 20-ს და წარმოადგენს მათი სიგრძე AC დიაგონალის სიგრძის ნახევარს, ანუ 30 გავუყოთ 2-ზე, AO-ს და 20-ს სიგრძე არის 15 სანტიმეტრი. თუ განვიხილავთ სამკუთხედ BOC-ს, AC-სა და BD დიაგონალების მართობულობის გამო კუთხე O არის 90 გრადუსი, AC BC არის 17 სანტიმეტრის ტოლი,
ანუ ჰიპოთენუზა 17 სანტიმეტრია, ხოლო ოცე კათეტი არის 15 სანტიმეტრი. პითაგორას თეორემის გამოყენებით ამ სამკუთხედში ადვილად გავიგებთ, რომ ბეო კათეტის კვადრატი, ეს არის ჰიპოთენუზის კვადრატს გამოკლებული მეორე კათეტის კვადრატი, ანუ 17 კვადრატს გამოკლებული 15 კვადრატი, რაც მარტივი გამოთვლებით გვაძლევს შედეგად 64-ს. შესაბამისად, ბეოს სიგრძე არის არითმეტიკული კვადრატული ფესვი 64-დან, რაც გვაძლევს 8 სანტიმეტრს. და რადგანაც ბეო 8 სანტიმეტრია და დიაგონალები ვიცით, რომ გადაკვეთის წერტილი შუაზე იყოფიან, რა თქმა უნდა, ოდეც 8 სანტიმეტრია. ამის გამო ბედე დიაგონალის სიგრძე აღმოჩნდა 16 სანტიმეტრის ტოლი. განვიხილოთ კიდევ ერთი ასეთი ამოცანა. მოცემული არის ABCD რომბი. პერიმეტრი მისი არის 24 სანტიმეტრის ტოლი და B ბლაგკუთხის წვეროდან დაშვებული არის სიმაღლე BK AD გვერდზე, რომლის სიგრძე 3 სანტიმეტრია. უნდა ვიპოვოთ რომბის კუთხეები. დავიწყოთ აქაც იმით, რომ რომში, რადგანაც 4-ვე გვერდი ერთმანეთის ტოლია, თითოეული მათგანი სიგრძით არის 24 გაყოფილი 4-ში, ანუ 6 სანტიმეტრი. ბეკას სიგრძე მოცემულია, რომ 3 სანტიმეტრია. ასევე ბეკარგან სიმაღლეს წარმოადგენს კუთხე K არის 90 გრადუსი და სამკუთხედ ABK-ს თუ განვიხილავთ, ნახავთ, რომ ეს არის მართკუთხა სამკუთხედი, რომელშიდაც BK კათეტი არის AB ჰიპოტენუზის სიგრძის ნახევრის ტოლი. მოგესწრებათ, ეს არის იმ მართკუთხა სამკუთხედების მახასიათებელი, რომელშიდაც გვაქვს 30 გრადუსიანი კუთხე. შეგახსენებთ, რომ 30 გრადუსიანი კუთხის მოპირდაპირე კათეტი არის ჰიპოტენუზის ნახევრის ტოლი, რის გამოც კუთხე A 30 გრადუსი გვექნება. რომში მოპირდაპირე კუთხეები, ისევე როგორც პარალელოგრამში, ერთმანეთის ტოლი, ამიტომ კუთხე A და კუთხე C არის 30 გრადუსი, ხოლო მოპირდაპირე კუთხეების მეორე წყვილი, კუთხე B და კუთხე D, არის 150 გრადუსის ტოლი, რადგანაც პარალელოგრამში და მათ შორის, რა თქმა უნდა, რომშიც მეზობელი კუთხეების ჯამი, ნებისმიერი ორი მეზობელი კუთხის ჯამი 180 გრადუსია, ამიტომ რადგანაც კუთხე A და კუთხე C 30 გრადუსია, კუთხე B და კუთხე D ასევე ერთმანეთის ტოლია და თითოეული მათგანი 150 გრადუსია. განვიხილოთ შემდეგი ამოცანა. მოცემულია ისევ ABCD რომბი, რომლის მახვილი კუთხე A არის 30 გრადუსის ტოლი. მახვილი A კუთხის წვეროდან CD გვერდზე დაშვებული არის AO სიმაღლე, რომელიც CD წრფის მართობულია, ბუნებრივია, და მისი სიგრძე არის 24 სანტიმეტრის ტოლი. უნდა ვიპოვოთ ABCD რომბის პერიმეტრი. რადგანაც AB და CD გვერდები პარალელურია და შესაბამისად შეგვიძლია განვიხილოთ AB და CD წრფეების პარალელურობა და ეს ორი პარალელური წრფე იკვეთება AD-თი, შეგაჯვარედინა კუთხეები ტოლია, ამის გამო კუთხე BAD და კუთხე ODA არის ერთმანეთის ტოლი და თითოეული 30 გრადუსის ტოლია. სამკუთხედ ADO-ს თუ განვიხილავთ, ნახავთ, რომ ეს არის მართკუთხა სამკუთხედი, რადგანაც AO არის CD წრფეზე დაშვებული სიმაღლე, რომელსაც აქვს 30 გრადუსიანი მახვილი კუთხე და თუ ამ მართკუთხა სამკუთხედში გამოვიყენებთ 30 გრადუსიანი კუთხის ცნობილ თვისებას, რომლის მიხედვითაც 30 გრადუსიანი კუთხის მოპირდაპირე კათეტი ჰიპოთენუზის ნახევრის ტოლია, მაშინ აღმოჩნდება, რომ AD არის AO-ზე 2-ჯერ უფრო გრძელი, შესაბამისად AD არის 2-ჯერ 24, ანუ 58 სანტიმეტრი სიგრძის მქონე. რომში ყველა გვერდი, რა თქმა უნდა, ტოლია, ამიტომ AD, AB, BC და CD გვერდები ყველა 58 სანტიმეტრის ტოლია და პერიმეტრი შესაბამისად წარმოადგენს 4-ჯერ 58-ს, ანუ ჩვენი ABCD რომბის პერიმეტრი აღმოჩნდა 192 სანტიმეტრის ტოლი. და კიდევ ერთი ამოცანა, რომელშიდაც მოცემული გვაქვს ისევ ABCD რომბი, რომელშიდაც B ბლაგკუთხის წვეროდან დაშვებული BK სიმაღლე მოპირდაპირე AD გვერდს ყოფს ორ ტოლ ნაწილად, ანუ AK და KD ერთმანეთის ტოლია. ამ შემთხვევაში გვევლება ვიპოვოთ რომბის კუთხეები. გავავლოთ BD დიაგონალი და განვიხილოთ სამკუთხედი ABD. ამ სამკუთხედში BK წარმოადგენს როგორც მედიანას, მოცემულობით AK KD-ს ტოლია, ასევე ის წარმოადგენს სიმაღლესაც და ცნობილია, რომ ამ შემთხვევაში სამკუთხედი, რომელშიდაც სიმაღლე მედიანაცა, წარმოადგენს ტოლფერდა სამკუთხედს, ანუ AB და BD ერთმანეთის ტოლია.
მაგრამ ჩვენ საქმე გვაქვს რომთან, რის გამოც AB ასევე ADS-ტოლიცაა, ანუ სამკუთხედი ABD, აღმოჩნდა რომ ტოლგვერდა სამკუთხედია. ტოლგვერდა სამკუთხედში მოიხსენება თითეული კუთხე 60 გრადუსია, ამიტომ ABCD რომში კუთხე A არის 60 გრადუსის ტოლი. მაშინ რა თქმა უნდა, მისი მოპირდაპირე კუთხე C-ც 60 გრადუსია, ხოლო კუთხე B და კუთხე D წარმოადგენენ 180 გამოკლებული 60, ანუ 120 გრადუსიან კუთხეებს. ამის შედეგად ამ რომშიდაც თითეული კუთხე ჩვენთვის ცნობილი გახდა. ჩვენ გავეცანით გეომეტრიის ერთ-ერთ ლამაზ ფიგურას, რომს და მის თვისებებს თქვენ არ გაგიჭირდებათ ამის შემდეგ შეასრულოთ დამოუკიდებლად შემდეგი დავალება. პირველი, რომბის დიაგონალების მიერ რომბის ერთ-ერთ გვერდთან შედგენილი კუთხეები ისე შეეფარდება ერთმანეთს, როგორც 4 5. იპოვეთ რომბის კუთხეები. მეორე ამოცანა. ცნობილია რომბის დიაგონალების სიგრძეებია 14 სანტიმეტრი და 48 სანტიმეტრი, იპოვეთ რომბის პერიმეტრი. და ბოლოს მესამე ამოცანა, ABCD რომბის პერიმეტრი 12.8 სანტიმეტრია. ABD სამკუთხედის ბეკას სიმაღლე 1.6 სანტიმეტრია, იპოვეთ რომბის კუთხეები. განიხილეთ ყველა შესაძლო შემთხვევა. ამით ჩვენი გაკვეთილი დასრულებულია, გისურვებთ წარმატებებს.